უნდა ვისაუბროთ ახლა პაპილომა ვირუსზე. რა არის პაპილომა, რა სიმპტომები ახასიათებს და როგორია მისი მკურნალობა და ასევე რა გზით გადადის იგი ამ ყველაფრის შესახებ უფრო მეტ ჩვენი ჟურნალისტი კვანცა კილანავა მოგვიყვება. კვანცა, პირდაპირ ეთერში ხარ. შუადღემ შვიდობისა, მოგესალმებით წამყვანებო მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბოლო დროს ხშირად ისმის სხვადასხვა კითხვები პაპილომა ვირუსთან დაკავშირებით. ის არის რეპროდუქციული სისტემის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ინფექცია, რომელიც იწვევს სხვადასხვა დაავადებებს როგორც მამაკაცებში, ასევე ქალებში. მე ახლა გიერთდებით დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან, სადაც ჩემთან ერთად იმყოფება დაავადებათა კონტროლის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი ხათუნა ზახაშვილი, მადლობა რომ დაგვითმეთ. დრომ პირველ რიგში რომ უთხრათ მაყურებელს, თუ რა არის პაპილომა ვირუსი და რა გავლენას ახდენს ის ჩვენს ჯანმრთელობაზე? პაპილომა ვირუსი ერთ-ერთი გავრცელებული ვირუსია, რომელიც ადამიანებს სქესობრივი გზით გადაეცემა ხოლმე და ამ ვირუსის ერაგობა უმთავრესად მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანები ცხოვრების მანძილზე როგორც წესი ოდესღაც გადავიტან ამ ვირუსს, უმთავრესად გადაიტანენ ადამიანები ამას ამშვიდობიანად, ისე რომ სიმპტომები შეიძლება ვერც კი შევნიშნოთ. ზოგიერთ ადამიანს შეიძლება კანზე განუვითარდეს მეჭეჭები, ზოგიერთ ადამიანს შეიძლება დარჩეს სხვადასხვა ტიპის ვირუსით ინფიცირების დროს მუდმივი მტარებელი ამ ვირუსის და განსაკუთრებით ქალებისთვის ხდება ხოლმე პრობლემური, ვინაიდან შეიძლება სასქესო ორგანოებში ვის ლორწოვან გარსში განიცადოს ამ ინფიცირებულმა ქსოვილებმა გადაგვარება და გადაიქცეს საშვილოსნო სყელის კიბოს გამომწვევ მიზეზად და როგორც შემდგომში პერიოდული კვლევები დაადგინეს მეცნიერებმა, ქალებში საშვილოსნო სყელის კიბოს გამომწვევი ძირითადი მიზეზი სწორედ არის პაპილომა ვირუსი. სწორედ ამიტომ შეიქმნა პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა და დღეს კაცობრიობა შეიარაღებული არის ამ ვაქცინით, აი ამ ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო დაავადების წინააღმდეგ და შესაძლებელია ამ ტიპის კიბოს პრევენცია სწორედ აი ამ აცრების საშუალებით. რა საკიდან შეგვიძლია დავიწყოთ აცრა? რა საკიდან არის საბალდებულო? აცრა ყველაზე უფრო კარგი არის რომ დავიწყოთ ახალგაზრდა გოგონებში, ეს არის 10-11-12 წლის ასაკი და ამ ასაკიდან საქართველოში დაიწყო ვაქცინაცია თავიდან პილოტურად 2017 წელს, შემდგომ უკვე ასე ვთქვათ კალენდარულ საბალდებულო აცრებში ჩაჯდა 2019 წლიდან და დავიწყეთ გოგონათა ვაქცინაცია. შემდგომ უკვე გაჩნდა ახალი კვლევები, რომლის მიხედვითაც მეორე სამიზნე ასე ვთქვათ ამ ვაქცინის იყო ახალგაზრდა ვაჟები და უფრო მაღალი ასაკის ქალები და ვაჟები და საქართველოს მიუერთდა ამ ახალ ინიციატივებს და ივლისის შუა რიცხვებიდან ჯერ ბიჭებისთვის გაიხსნა შესაძლებლობა და ჩვენ კალენდარში ჩაემატა 10-11-12 წლის ბიჭების ვაქცინაცია და ანუ სავალდებულო არის 10-11 წლიდან როგორც ბიჭებისთვის, ასევე გოგონებისთვის ვაქცინაცია 10-11-12 წლის ასაკის და ასევე მისა ქვეყანამ შესაძლებლობა მოზრდილი ასაკის მამაკაცებს 26 წლის ასაკის ჩათვლით და ქალებს 45 წლის ასაკის ჩათვლით, რომ ჩაიტარონ პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია სურვილის მიხედვით. ვინც არ არის აცრილი, მაგალითად 26 ასაკის ზემოთ დიახ მკაცები, ხო აი ამ შემთხვევაში შეუძლიათ რომ მივიდნენ და აიცრონ, ხო რა თქმა უნდა? 26 წლის ასაკის ზევით თუ მათ აქვთ ასეთი სურვილი, შეუძლიათ ჩაიტარონ ვაქცინაცია, უკვე არა სახელმწიფო ვაქცინით, სახელმწიფო თავის შესყიდული ვაქცინით ამ შესაძლებლობას უხსნის კაცებს 26 წლის ასაკის ჩათვლით და ქალებს 45 წლის ასაკის ჩათვლით. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ქალბატონო ხათუნა. მე მაყურებელს დავამშვიდობები და შევახსენებ, რომ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში მტარდება კვლევები და ყველა ერთმად აღიარებს, რომ ვაქცინაცია არის უსაფრთხო. 2006 წლიდან დაიწყო პაპილომა ვირუსის ვაქცინით აცრა სოფლიოს 75 ქვეყანაში და რა თქმა უნდა, მათ უერთდებით ჩვენს. თუ ვაქცინასთან დაკავშირებით გაქვთ რაიმე კითხვები, შეგიძლიათ დარეკოთ ნომერზე 116001. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. აიცერით, აუცილებელია ჩვენი ჯანმრთელობისთვის. მე მგონი ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა.